გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. მე დღეს წარმოგიდგენთ ჯეტი ახ ონლაინს, ჭიგრებო და ნახე რა უნდა განახოთ, როცა ნახე რა დაამატა. სახალხო DLC. და აქ გვაქვს ნაზვისხი. ნახეთ ბიჭებო, რა მაგარია. მოდი ერთი ფოტო გადავიღოთ. ნახე რა შუ დაამატეს ე. ხო, კიდე დაამატეს ტანსაცმელი. ნახე ნაძვისხეო, ნაძვისხეო. ლამაზო და მშვენიერო. უშველები. ნახე, რა მაგარია. ხო და დაამატეს კიდე ტანსაცმელები, დაამატეს მასკები. ქალაქში დიდი ნაძვისხე დაგვიდგეს ერთი სიტყვით, წავიდეთ და ყველაფერს განახებთ ჯიგრებო. ამის წინ ერთი ვიდეო გადავიღე, სადაც ტანსაცმელიც ვიყიდე, მასკებიც ვიყიდე, ყველაფერი ვიყიდე, მაგრამ გამიფუჭდა ვიდეო. YouTube-ზე წავტვირთე, მაგრამ წავშალე. იმიტოს ნახე და გაფუჭებული იყო. არ ვიცი რატო აფუჭებს ვიდეოებს. მაგრამ ყველაფერი გავაკეთე. ალბათ არ ვიცი, კომპიუტერი ვერ არის ისე როგორც უნდა იყოს, როგორც ის 5 მაგ და აი ისეთ პონჩია რომ აი რა. არ არის ისეთი როგორც უნდა იყოს ჯიგრეო, მაგრამ რას ის ცხოვრებაში უნდა დაკმაყოფილდე იმას, რაც გაქვს. ასე რომ წავიდეთ ახლა, განახეთ დასაცმელს, განახეთ მასკებს, განახეთ დიდ იმას, რა ქვია, ნაძვისხეს. მატოთი რომ წავიდეთ აქ გზაში ვიღაც მომგავს მე, ანუ დავიდეთ კურუბათი. ანუ რაღაც იმიგზე ვარ ვიჩვეუდი. მე გეძე ხოლმე მეგობრებს. აი იცი, ჰა. არა მგონი. აი ცედეთ. თამაში სხვა მეგონი ძალიან მაღალზეა. სხვა სერვერზე გადავიდე. მუსიკა დაუძიოთ, ესეც დაუძიოთ. ეს კილერ გერო. გერო ის უნდა. აჰა. წამოხა წავიდეთ. განახებთ. განახებთ დასაცმელებს, მერე განახებთ მასკებს, მერე განახებთ ის როგორ მორთეს, რა ქვია. რა ქვია იმას. ეშმაკის ბურბელი და ისინი რო არის რა. სწორ წამო. მივიდეთ აქ, განახოთ ესენი ლომებო. ჰალოვი. აი აქ. და ეხლა ვნახოთ, დაამატეს აი ეს. შეხედეთ. ნახე რა მაგარია. ეს დაამატეს, კიდე დაამატეს. ნუ აქ აღარაფერი აღარ არის, ისეთი რაც დაამატეს. კიდე მერე აქეთ დაამატეს, მოიცადეთ. ახლა განახებთ. ხო, აი აქ იყო ჯიგრებო. ნახეთ რა მაგარი რაღაცეებია, შეხედეთ. წერენ, წერენ, როგორც ხედავთ უკვე ყველა ნაყიდი მაქვს. ნახეთ. რა მაგარია. შეხედეთ. როგორია? ძალიან მაგარია ჯიგრებო. საკაიფოდ გააკეთეს. ეს. ეს ყველაფერი თითქმის ნაყიდი მაქვს მე. ესენი აკვის რა. ხო, პიჟამოები, რამე, პიმ, პამ. ესენი არ მიყიდია არა. კიდე არ ვიცი ესენი განახეთ თუ არ განახეთ, მაგრამ მაინც განახეთ. მე მგონი არ მინახებია ეს ხალათები რო დაამატეთ, შეხედეთ. ყველა იყიდოთ ეს მაგარი გადაავა. ესაც ვიყიდეთ. აჰა. კიდე გადავავლოთ თვალი აქ. ეგ ისეთი არაფერი არ არის. კიდე. აბა რამე სიახლე კიდე ხო არ არის და რო არ გვინახია. არც აქ არაფერია. ესენი უკვე იცით მე მგონი ბიჭებო. რა ფახშველა დავდივარ. მოდი ჩავიცვათ ახლა ჩვენი საახალწლო. აიც. აუ, სახლში უნდა მივიდე, ისე ვერ ჩავიცვი. ეს რაღაც. რა არის? ესე. და წამოხლა მივიდეთ კომენტარებში იყო რომ თუ შენი სახლები ის დამათვარიელებინო ტანსაცმელებიო რა ტანსაცმელები გაქვსო აქეთ იქით ასე რომ მოდი რახან დავიწყეთ, კარგად გავაკეთოთ და თან განახებთ კიდეც რა ტანსაცმელები მაქვს. როგორც იცით ორი აკაუნთი მაქვს. ერთი ძალიან დიდი ნიველიანი, მეორე პატარა. ბევრი მეკითხება რატო გაქვს 22 ლეველი. მაქვს იმიტომ, ალბათ არ გინახი 1 საათიანი ვიდეო როდევს მან არხზე. როდესაც მე ეს აკაუნთი შევქმნი. მაქანი შევდით ეგრე. და იმითაც ვარ და იმითაც რა, ისეთ პონჩი რა. მერე ბიჭ დასაცმელებსაც განახებთ, რა მაქვს ბიჭის დასაცმელები, იმასაც განახებთ და ამასაც განახებთ, ჯიგრებო. ამოვიდეთ. ახე. ეს ჩვენი ნაძვისხე რამე პიმპამ. ეს ნახე, იქით აკაუნტზე ეს სახლი სულ სხვანაირად აქვს გაკეთებული, აქეთ სულ სხვანაირად აქვს გაკეთებული. აქეთ უფრო რაღაც ელეგანტურად არის. ხო, შევდივართ აი აქ და აქედან შეგვიძლია უკვე დასაცმელები შევიცვალოთ. რა დასაცმელი გინდა რომ შეიცვალო? შეხედეთ. ხედავ? ეგ უნდა რაც ნაყიდები მაქვს მე. მერე აქ ესაც ნაყიდი მაქვს. სხვადასხვანაირი დასაცმელი ესაც ნაყიდი მაქვს და შენახული. აი ესენი ნახე. ხედავთ? ესენიც ნაყიდები მაქვს. ნახე რა მაგარი რაღაცებია. ასე ახალწლად. ა, როგორია ბიჭებო? ძალიან მაგრებია. ეს მევასება ყველაზე მეტად. ასე რომ მოდი ეს დავიტოვოთ. კიდე აი აქაც ესენიც მაქვს. ესენიც და ესეც. ესეც ნაყიდი მაქვს ჯიგრებო. ასე რომ წავედით ახლა განახოთ მასკები. რა მასკები გვაქვს? ერთი სურათიც გადავიღოთ ამაზე. წეგნი კი გადავიღეთ, მაგრამ ეხლა ესე ჩაცმულებული საახალწლოდ. ოპა. აი ეს. შეხედეთ. ესე ჯიგრება. წავედით ახლა განახოთ მასკები. აი მე მგონი სესიაზე ვაფშე მარტო ვარ მე. ესე არ იკიდები მე სერვერზე. ხო, მერე პირზეც წავიდეთ, იმასაც განახებთ, როგორ გააკეთეს. არა, მარტო არა ვარ, ძალიან ბევრი ხალხია. ეხლა ჩვენ მიდივართ მასკებში ჯიგრებო. მასკები. აი აქ არის მასკები. ხო და სანამ მასკებამდე მივართ, მინდა ვიჭებო ყველაზე დიდი მადლობა გადაგიხადოთ. ამდენი ასე კვეთში დგომისთვის, ლაიქებისთვის, რამდენი ლაიქი ქონდა წინა ვიდეოებს, უღრმესი მადლობა ბიჭებო, უღრმესი მადლობა ყველას. და კიდე ახლა როდის იქნება სიახლებიო რამე რომ მე კომენტარებში იყო 2016 წელს უკვე ძალიან ბევრი ახალი თამაში გამოდის და აუცილებლად იქნება რა სიახლეები ჯერჯერობით ვერ გეტყვით რა თამაშს ავტვირთავ. მაგრამ 4 თამაში მაქვს გუნებაში რომ ავტვირთავ. ასე რომ ნახოთ რა გამოვა. წინასწარ არ მიყვარს არაფრის ლაპარაკი. სანამ დარწმუნებული არა ვარ რომ ნამდვილად გამოვა. ასე რომ ალბათ 4 თამაში იქნება, ორი ჩემს არხზე, ორი ირაკლის არხზე. აი ესე გაიწი გოიჭი. Holy shit. აი ეს. აი რა გვაქვს მასკებში? მასკებში გვაქვს. რომელი მასკები იყო? ამერიკაში სულ იღები ხოლმე. განაღა მახსოვს ახლა. ბიჭო, ბოდიში ბიჭო, ბოდიში თუცა ვიპოვე რა. აი ეს იყო. ნახეთ? ესე ნაყიდები მაქვს. შეხედეთ რა მასკებია. ნახეთ. აუ, ვერაც მოწერია რა, მაგრად მომწონს ეს და. აუ, რა საგანში. ნახე, ქათამი. ესენი არ მომეწონა, ერთი ეს შავი ყიდე არის, ისეთ ისეთ პორტში რა. ნახეთ. აა ესენი ნახეთ. რა ვიცი, ეს პინგვინია მაგარი. ეს არის რაც არის მასკები, ჯიგრებო. ჩეთი მაინც და მაინც წამახლა განახოთ პირი, ხო, პირთან აქვე ვართ. მივიდეთ პირზე. და მერე განახეთ დიდ ნაძვის ხეს და მეც აქ დაგემშვიდობებით. ჩამოვარდა ვიღაც. ჩამოვარდა ვიღაც. კაი გოგო, მერე აა მოდი. ეგ არის. აქ ავარ ჯიგრებ. ამოვნახოთ. მე არ ვიცოდი ირაკლი მითხრა რომ ის არის რა გვემორთულიაო. სიმართლე მოგითხრათ, მე არც ვიცოდი. ოიცადე, სად არის? აქ არის თუ დაბლა? სადაც აქ არის, კაროჩე. რო ბნელა მაშინანთია. ხო, აი ესენია მორთულები, აი. მაგრამ ეხლა დღე რო არანთია. თორე ესენი არის მორთულები. სულ კაშკაშებს აი ესე. მაგრამ არა უშარა, მე რომელიმე ვიდეოში ალბათ იქნება. ნახე. ეს სულ განათებულია საახალწლოდ. მაგრამ დღე არის ეხლა არა ჩანს. ეხლა სადა გვაქვს დიდი ნაძვის ხე. განახოთ ის დიდი ნაძვის ხეც ჯიგრებო. დიდი ნაძვის ხე სად არისო? მგონი აი აქ არის. ორი აპუტია. აი აქ. წამოვიდეთ. და ვნახოთ. რა ვიცი, დაწერეთ კომენტარებში, როგორია ეს DLC, ხო? თორს როდის დებენ? თორს დებენ მე მგონი 25-ში დებენ. რა ვიცი, შეგეძლება გუნდაობა. ანუ ეს ჯეტია მე მგონი სულ დათვლილი იქნება რა. არ ვიცი, პირველად ხვდები ჯეტიაში თორს და ვნახოთ ერთი როგორი იქნება, როგორი გამოვა. ალბათ Need for Speed World-ში როგორც იყო ხოლმე, ალბათ ვინც თამაშობდით, იმიტომ აღარ არის ეგ ის გააუქმეს. იცით რომ საახალწლოდ ეგრე მეებს ამატებდნენ ხოლმე რაღაც თოვლის ტრამპილებს ამატებდნენ ხოლმე გოლფის სადაც იყო მოედანი. იქ. აი ეგ რა გადავდით ხოლმე ბიჭებო. აქაც ეხლა არ ვიცი, პირველად ხვდები აქ თოვს, არ ვიცი როგორი იქნება. აი აქ უნდა იდგეს დიდი ნაძვის ხე. უნდა იდგეს დიდი ნაძვის ხე. აი. ახ. მე ბიჭო. ესაც ნაძვის ხე. ხედავთ? ჩემ გოგო გაბრაზებულია რაღაცას, არ ვიცი რატომ არა. აი ეს ნაძვის ხე დადგეს აქ ცენტრში. რა ის საინტერესოა. ძალიან კაი DLC გამოუშვეს. და სანამ დავასრულებდეთ ამ ვიდეოს, მინდა გითხრათ ბიჭებო, რომ ერთი ახალი თამაში მაქვს გადმოწერილი. როგორც ბევრი მეუბნებოდით, რომ Outlast-ი გადაიღე, ეს გადაიღე, Outlast-ი და ეს არ გადაიღე, იმიტომ უკვე ძალიან ძველი თამაშია. ერთი თამაში მაქვს, გუშინ გადმოწერე. ერთი და ეს ვიღაცა მოვიდა აქ. ვიღაცა დამტრიალებს აქ ჩემი არის. ერთი თამაში მაქვს და ალბათ გადავიღებ და არ ვიცი როდის იქნება, ან ხვალ. უფრო ხვალ. მაგრამ რა ვნახოთ. ალბათ მოგეწონებათ, იმიტომ რომ ძალიან ისეთი საშიშია და ისეთი პონტია რა. ერთი სიტყვით მე თქვენ შემიფასეთ ბიჭებო რა. ერთი სული მაქვს როდის გადავიღებ და როდის განახებთ და მე უკვე თქვენ კომენტარებში ვნახოთ. აი, ონაშვილიც მოვიდა. აი, ონაშვილიც მოვიდა. რა ჩაიჯო? ასე რა დაგიმშვიდობებით ჯიგრებო. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქეთ და კომენტარეთ და შეხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის.